წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, ცნობილ ვიდეო ბლოგერს ნათია ქოლუსის, რომელიც ძალიან პოპულარულია ინტერნეტ სივრცეში, ყავს 9 მილიონზე მეტი მიმდევარი. Მის ვიდეოებს აქვს მილიონობით ნახვა, გაზიარება, მოწონება. Მას ეხმაურებიან მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან. Ის სხვადასხვა საინტერესო და აქტუალურ თემებს ეხმიანება თავის ვიდეო ბლოგებში. Მათ შორის გვთავაზობს მსოფლიო ტრენდების განსხვავებულ ხედვას. Ბოლო პერიოდში მან ჩაწერა ვიდეო, სადაც აშკარად და ღიად ამხილა და დაუპირისპირდა ლგბტ თემის იდეოლოგიას და ამ ორგანიზაციის დოქტრინას. აღსანიშნავია ისიც, რომ ნათია ქოლუსი თავად სულ ცოტა ხნის წინ იყო თანამგრძნობი და მხარდამჭერი ამ თემის, დადიოდა კიდეც პრაიდებზე, ეგრეთ წოდებულ მარშებზე და ასე შემდეგ. ნათია უკვე თვითონ გვესაუბრება ამ საკითხებზე. ნათია, დილომშდობისა. დილომშდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ჩვენ გვინდა ვისაუბროთ უშუალოდ ჩვენს ბოლო ვიდეოზე, რომელიც გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში და რომელთაც შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა საზოგადოებამ უფრო მეტად გაგიცნო, მიუხედავად იმისა, რომ პოპულარული ხარ ინტერნეტ სივრცეში და როგორც თქვი, უამრავი ნახვა აქვს, მილიონობით ნახვა შენს ვიდეოებს. ჰქონდა ხო, ნუ რაც დიახავშა ის იმად. Აი, რატომ გადაწყვიტე, რომ კონკრეტულად 5-6 ივლისის მოვლენებს გამოხმაურებოდი და ჩაგეწერა ვიდეო სწორედ ეგრეთ წოდებულ პრაიდთან დაკავშირებით და გემხილებინა ის ორგანიზაცია, რომელიც როგორც შენ ამბობ ამ ვიდეოში, არა თავისუფლებისთვის, არამედ ადამიანების დამონებისთვის იბრძვის და მისი დოქტრინა საშიშია კაცობრიობისთვის. Აი, რატომ? Ჯერ პირველ რიგში მინდა ბოდიში მოუხადო საზოგადოებას ჩემი საუბრის მანერისთვის, იმიტომ რომ ნუ ცხოვრობდი კანადაში 6 წელზე მეტი და ძალიან ტორონტოს ცენტრში ცხოვრობდი და სულ ინგლისურენოვანი მეგობრები მყავდა, ასე რომ შეურე ცოტა შეერთგვევი იქნება. არაუშავს, არაუშავს. მაგრამ ნუ რატო გადავწყვიტე ხა შენ კითხვაზე რო გიპასე? ხო, რატო გადავწყვიტე 5-ში თუ როცა იყო დამედო 6-ში დამედო ეს ვიდეო. Ну ჯერ ჩემმა მეგობრებმა რა ისეთებმა Facebook-ზე რომ არასდროს რო არ გაუშეარებინათ ამ პრაიდის ის რა ქვია დროშა, იმათ დადეს ყველამ რა დააყენეს, რომ აბა მეც ხარს უჭერ, მეც ხარ, ოღონდ ვიცი რომ ესენი ყველა, იმიტომ უჭერენ ხარს, რომ დაინახეს ჩხუბი და დაინახეს ჟურნალისტების ჩაგვრა და რა თქმა უნდა არავის არ უნდა, ხო ხტები? არავის არ უნდა რომ მაგის მხარეს იდგა. ანუ ძალადობას ყველა ემიჯნება. მე ემიჯნება ყველა ძალადობას და რა თქმა უნდა არავის არ უნდა. მითუმეტეს იმათ, ვინც ძალიან, ვისაც ძალიან ჯერა რომ ნუ ევროკავშირი არის ის რა ქვია, ნათე, ყველაზე ნათელი წერტილი. Ну, ეგრე ჩანს სამწუხა, ეგრე ჩანს ეხა, მაგრამ ნუ ევროკავშირზე არ მინდა ლაპარაკი, იმიტომ რომ ეგ სხვაგან წამიყვანს. Мара, ну, ყოველ შემთხვევაში ესენი ვინც დადეს, ვიცი რომ არასწორად გაიგეს რა ხდებოდა რა, ანუ ვინ არ აღუდგება მაგას წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეგ ორგანიზაცია რაც არის, მე ვიცოდი, გავიგე, ანუ იმ 6 წელს განმავლობაში მართლა პრაიდი არ ჩამიგდია და ეგრე ახლოს რომ მიდიხარ, ეგრე შიგნით რომ შედიხარ ამ ორგანიზაციის იმაში, რა ქვია, მარწუხების დანახვაში, რასაც ქვია რა, იმიტომ რომ იქ რო ცხოვრობ, ტორონტოში რო ცხოვრობ, სადაც არის, ну, მაგაცე მეტი უფლება არსად მაგათ არა აქვს რა, ეგეთი ყველაფრის უფლება მაგათ აქვს და ყველა დანარჩენი არის მტერი. და ну, მაგას რო დაინახავ, როგორ პროფესორებს რო აგდემენ სამსახურებიდან, იმიტომ რომ რაღაცა პრონაუნსი არ თქვა და ასე შემდეგ. Ну, ნაცალსახელები, ხო, ამაზე კიდე ცალკე ვისაუბრებთ, რომ ენის პოლიტიკაში ერევი. მოკლედ რა, ანუ რომ მივხვდი, რომ ეს ხალხს ატყუებდნენ იმითი, რომ ითამაშეს ამათ გრძნობებზე, ზოგადად მაგათი ერთ-ერთი მთავარი ის არის, რა ქვია, ხერხი არის გრძნობებზე თამაში ადამიანების და ну, მას ფსიქოლოგია და მას ფსიქოლოგია არის ეგრო. ხო, აი ნათია, შენ როგორ დაინახე ეს ყველაფერი? აი თქვი რომ ძალიან ახლოს მიხვედი ამ ორგანიზაციასთან, შიგნით ჩაიხედე, არ ჩაგიგდია პრაიდები. აი როგორ მიხვედი იქამდე რომ დაგენახა რომ ესენი არა თავისუფლებისთვის, ესენი არის ბრძვიან, არც ვინმეს დაცვა არ უნდათ, არამედ პირიქით. ერთადერთ უფლებას რასაც გიტოვებენ, როგორც შენ ამბობ ამ ვიდეობაში, არის ის რომ მათ დაეთანხმო, ანუ სხვა უფლება არ გაქვს. იცი რა არის, ანუ ზოგადად თან მაინტერესებდა ფსიქოლოგია და მას ფსიქოლოგია, კულტები, ისინი ესენი ვსწავლობდი რა, ისე პროსტა მაინტერესებდა და ვსწავლობდი იმებს, რა ქვია, სექტებს, ხო, როგორ ახდენენ ეგენი გავლენას ადამიანის მასებზე. და ნუ მაგის ნიშნები დავინახე და თან არა მარტო ეგ, ნუ თან შერწყმული ეს ბოლშევიზმის რაღაცა მსგავსებასთან, ანუ მაგათ როგორ დაიწყეს და ასე შემდეგ. Ну, ის რო თვითონ წარმოაჩენ რაღაცა
ადამიანების პატარა ჯგუფი წარმოაჩენს თავს ყველაზე განათლებულად, ყველაზე აზზე მოსულად და მე რე იწევს ბულინგს, რომ აი ვინმე თუ მე ოდნავ შემეწინააღმდეგო, ეს ვიღაც არის immediately ის რა ქვია, ტერი რა, ანუ და არ იცის არაფერი. დაცინიან, ანუ შენი თუ ერთ-ერთი მთავარი თული თუ არის რომ დაცინო ვიღაც იმის მაგივრად რომ ეკამათო, შენ თუ კამათზე უარს ამბობ და გადადიხარ დაცინვაზე, შენ ცდილო ფსიქოლოგიური ზეგავლენის მოხდენას. შენ გამხდარ ხარ ძალადობის და ბულინგის მსხვერპლი. კაცო. იქვე კანადაში თუ აი როდესაც თუ უკვე დაიწყე ანუ მე ხო თავიდან ჩემ ბლოგი იყო ნუ სექსუალურ ურთიერთობებზე ვლაპარაკობდი და სასიყვარულო ურთიერთობებზე და ვეხმარებოდი წყვილებს და რა ასე შემდეგ რა ანუ რაღაც ეგეთი და რახან ამ თემაზე ვლაპარაკობდი მაგ სფეროს ზოგადად ძალიან ერთშიან იმიტომ რომ მაგ სფეროში უნდათ ანუ მართული ხალხი ძალიან მართულები არიან. რა ეხა წარმოიდგინე მართლა თვითონ ის რა მეცნიერებას შეცვალეს. ამაზე ფაქტები არის შემილია, ნუ მე წარმოვადგინე, მაგრამ ეხა რას ვიტყვი მე. ანუ რას გულისხმობ? ჯენდერი და სქესი სხვადასხვაო. ანუ მე სიტყვაზე რო ვარ, დაბადებული რო ვარ, ქალად, მე მაგ შესაძლებელი რომ თავი ვიგრძნო ან კაცად ან ქალად შინაგანად. ეგ შეცვალეს თვითონ მეცნიერებაში და რო ჩახვიდე და რეალურად გაყვედა რომ ნახო ვინ დაიწყო მაგაზე მუშაობა და როდის იყო მაგაზე ცდები და როგორ დაიწყო ჩვეულებრივმა პედოფილმა დაიწყო ბავშვ ანუ ტყუპი ძმების ერთ-ერთის გაზრდა როგორც გოგოთ და ეს ფაქტი ვთქვათ დევს ინტერნეტ სივრცეში ახლა რა ზეცენსაა ცნობილი ფაქტი არის ჯონ აღარ მახსოვს გვარი რა მაგრამ ნუ ეს მეცნიერი იყო ვიღაცა ჯონ და გახმაურებული ფაქტი არის ნუ ამ ბიჭის უბედურება რა რომ გაზარდა როგორც გოგო რაღაც საშინელებებს აკეთებინებდა ცდების დროს და ამან დაასრულა სიცოცხლე თვითკვლობით და თავისმა ძმამაც მე მგონი თავის ძმას საერთოდ შიზოფრენი გახდა. Ну, აი, არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ და აი, ხა მეც გავიმეორებ მათ ასრს, რომ რა მოხდა? გაიაროს აი დაახლოებით 10-მა თუ 15-მა ჩვენს ქვეყანას გულისხმობ შემთხვევაში მეტი ისინი არ არიან, ну, აი 20-მდე ადამიანმა ასე ჩაცმულმა ფეროდოვანი დროშებით ჩაიარონ რუსთავლის გამზირზე, აი რა დაშავდება? ისინი ხომ სიყვარულისთვის იბრძვიან, ისინი ხომ თავისუფლებისთვის იბრძვიან? დაცვისთვის ადამიანის უფლების და ამბობენ რომ სიყვარული სიყვარულია. მეტი ხომ მათ არაფერი არ უნდათ. აი რა დაშავდება? რატომ აქვს ამაზე ხალხს ესეთი მწვავე რეაქცია? ამაზე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, მე მითხრეს რომ ესო რა ქვია. ვიღაცამ დაწერა რომ ჩვენო ბნელებსო გესმოდაო. ეხა ეს გოგო წავიდაო ამერიკაში იცხოვრა ისაო ესაო და ჩამოვიდა ძლივს მიხვდაო რა რომ ჩვენ რაც გესმოდა ბნელებს თავიდანვე ბნელებს ბჭყალებში რა თქმა უნდა. ან შენზე თქვეს ეს. ჩემზე თქვეს რა, რომ ჩვენ გესმოდაო და ამას არ ესმოდაო რა და ნუ ვიღაცამ დაწერა ეს კომენტარი და მეთქი ხო? ანუ არ მე არ მესმოდა იმიტომ, რომ მე ვუყურებდი ამ ყველაფერს იმითი ძალიან ინტელექტუ, ანუ ხო ხდები, იმ იმაში მოვეკეცი რა, манипуляციის მსხვერპლი გავხდი, რომ შენ ხარ ძალიან ჭკვიანი, გაიგე და ვიღაცა ვინც ბჭყალებში ბნელი არ ის მოქმედებს გულით. ადამიანის უმრავლესობა ხვდება რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი. ოღონდ ვერ გადმოსცემენ, შესაბამისად გადადის სიბრაზეში და მე ესენი აბრალებენ, რომ შენ ხარ ბნელი. ნო, ის შენზე ნათელია, ის მოძრაობს გულით. და მე ამას გავეკეცი, იმიტომ რომ ნუ მე გული არ მქონდა, ვარ ვიტყვი, მაგრამ ნუ ძალიან გავაინტელექტუალურე ყველაფერი და როცა აინტელექტუალურე მე მსხვერპლი ხდები ამათი პროპაგანდის, რომელიც არის ნუ გასული ყველაფერში. მაგ ანუ პროპაგანდა არის, ანუ შენ ხედავ პროპაგანდის ნიშნებს? აი მაგაზე მაგარი პროპაგანდა საბჭოთა კავშირსა და ესე იგი ლგბტთემის იდეოლოგიას შორის ხედავ ძალიან ბევრ პარალელს, მაგრამ აი რატომ ხედავ ეს საინტერესო? ხო ჩვენ შეხედავთ, საუბრობთ, ამის გამო არავინ არ დაგვიჭერს თქვათ. ეს ადამიანები თავისუფლებისთვის იბრძვიან, თანასწორობისთვის, აი რა შუაშია ხო? აი საბჭოთა პერიოდში სულ სხვა რაღაცები ხდებოდა, აი შეიძლება რომ ესეთი აზრი დაიბადოს და ასეთი მოსაზრებები გაუჩნდეს ადამიანს და აი რა პარალელებს ხედავ, ან პროპაგანდა რა შუაშია, თავისუფალია მედია და ყოველას ის შეუძლია თქვას, რაც თვითონ უნდა. ხო. It's a mistress. ესეთი გამონათქვამია, რომ ვისაც ისტორია ავიწყდება, ის მას იმეორებს.
რას გულისხმობ? რას გულისხმობ ამაში, რომ ანუ ის ავიტყდებათ, რომ გონიათ, რომ ლენინი და ის ბოლშევიკები მაშინ იყვნენ ბანძი ტიპები, ან გოიმები. ნო, ეგენი იყვნენ ყველაზე ინტელექტუალები, ყველაზე განათლებულები, წინწასულები, ებრძოდნენ იმას, რა ქვია, პოლიტიკური იმას, რა ქვია, კაპიტალისტებს, ყველასთვის უნდოდათ ერთიანობა და კარგად ყოფნა, ყველასთვის უნდოდათ თანასწორობა. არ არსებობ, ანუ შენ რო იძახი, რომ თანასწორობა შეიძლება მიაღწიო სახელმწიფოში ძალით, ეგ არის ჩვეულებრივი კომუნიზმი, ვერ მიაღწევ მაგას. იმიტომ რომ ადამიანები არ ვართ ესე თანასწორები. ანუ შეგიძლია მაგაზე იკამათო, მაგრამ ეგენი არ გეკამათებიან. Და ანუ შენ ხედავ პარალელებს, რომ ის რაც ვთქვათ საბჭოთა პერიოდში ხდებოდა, თუკი მათ მიეცემათ ყველა იმ თავის მიზნის განხორციელება, რაც ჩანაფიქრი აქვს, შეიძლება იმაზე უარესიც კი მოხდეს და თქვი, რომ ტერორისტულ ორგანიზაციაზე ერთი საფეხურით დაბლა დგას ეს ორგანიზაციაო და რა იგულისხმე? რა ვიგულისხმე და 17 წლის და 16 წლის პატარა ბავშვებს აბულინგებდნენ იმაზე, რა ქვია, TikTok-ზე რა, ან მე ხო ძალიან ხშირად ძალიან დიდი დრო ვატარე TikTok-ზე და იქ ანუ კანადაში და თელი ისინ, რა ქვია, ფაქტურად ვიკვლევდი რა, ძალიან ისეთი ტიპი ვარ რა, მაინტერესებს ყველაფერი რა ხდება და მასები რა ტრენდებს იმაშვებიან და ნუ აბულინგებ, ანუ გოგოს რომელმაც ერთ მაგალითს ვიტყვი რა, რომ რაღაცა მაისური გააკეთა, რომელზეც დაიწერა, რომ დღეს ჭამე თუ რაღაც ეგეთი, რომ ეს რა ქვია, მივეხმარო eating disorder ვისაც აქვს რა, ანუ რაღაცა ანბულემია, ანორექსია, ანუ მათ რომ მივეხმარო და პატარა ბავშვია, 16 წლის ბავშვია, ცეკვავს, სინათლე გამოსჭუვის, მართლა ძალიან ბედნიერი ბავშვია ესე ჩანს და აბულინგეს, რომ შენო ეხა ტრიგერი გამიკეთებ, ანუ გამომიწვიე და ვინერვიულე ხლავ და შე არა ადამიანი, ისე გამოანძღე საწყალი ბავში მართლა ტირო და რამდენიმე დღე დებდა ვიდეოებს, რომ მაპატიეთ და არ მინდოდა და აი მას არ ანუ ასეთი ტიპის დაავადობა და ბულინგი მიდის. ხო და ამას ძალიან ბევრი ის აქვს რა განმარტება, ეხლა რო დავიწყო შეიძლება ვერ დავამთავრო, ანუ რა ფსიქოლოგიური მდგომარეობა არის, რომ ვიქტიმს აკეთებენ თავისგან, მსხვერპლის პოზაში დგებიან სიტყვაზე. Ну, მსხვერპლის პოზა არის ზოგადად ძალიან მოდაში. შენ თუ მსხვერპლი არ ხარ, შესაბამისად ხარ ჩაგრული, შენ ხარ ბოროტი რა. და ანუ მსხვერპლის პოზას იღებენ ეგრევე, რომ მე იქიდან დაარტყა. კიდევ აი რაზე მინდა, იცი, აქცენტი რომ გავაკეთოთ, ნათი, აი ამბობენ ახლა ზოგიერთი ფსიქოლოგი, მე ახაც მომისმინე საქართველოში გამოვიდა და ამბობს, რომ ახლა ჰომოსექსუალიზმი ეს არ არის ვირუსი, გეი და ლესბოსელი რომ ხარ, ეს გადამდები არ არის და რატომ არის ეს საშიში ბავშვებისთვის, რა შუაშია ბავშვები და საერთოდ ეს როგორი ის არის, რა ქვია, ჩამორჩენილობა, როდესაც საუბრობ რომ ჰომოსექსუალიზმი შეიძლება იყოს გადამდები და ამ პროპაგანდის, ამ თქვათ რეკლამის წყალობით ვიღაცა შეიძლება ასეთად იქცეს. აი ამაზე რას ვიტყვი? კანადის მაგალითზე და ზოგადად აი როგორც ადამიანი, რომელიც დაახლოებული ყავი ამ თემთან. ჯერ იმას ვიტყვი, რომ რამდენად აკონტროლებენ თვითონ science სფეროს. ეს მეცნიერების სფეროს. ვინმე რამე კითხავს თუ დასვავს, მაგათი იმის წინააღმდეგ პირდაპირ აუცილებლად მოხსნილია ყველაფრიდან, ვერანაირ ცდებს ვეღარ ჩაატარებს, იმათი ფულით ყოველ შემთხვევაში, გარიცხავენ თავისი მეცნიერული წრეებიდან და ეს ადამიანი შანდ და ანუ გამოცხადებული როგორც მტერი, ბოლშევიზმის ჩვეულებრივად, ანუ დაბლოკილია, ხო? დაბლოკილია, მორჩა გამოცხადებულია მტრად და ბოროტად და ვეღარ დასვავს კითხვებს. და ანუ ეგულები მეცნიერები ამ ტენდენციას, სამწუხაროდ ბევრი ეგულები, როდესაც ბევრი ხმამაღლა ამ ერთ-ერთი ძალიან პროპაგანდას ამხელს და მათ ბოროტმიზნებს. ერთ-ერთი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მაგალითი ამისი ჯორდან პიტერსონი და მაგის სახელს რო ახსენებ, პირდაპირ ეზიზღები ტიპებს. იმიტომ რომ ჯორდან პიტერსონი არის ერთ-ერთი ყველაზე განათლებული მოაზროვნე მსოფლიოში ხა დღეს, რომელიც არის ფსიქოლოგი, დაწერილი აქვს უამრავი ძალიან მაგარი წიგნი და ტორონტოში იყო უნივერსიტეტში, რომელიც გამოგდა 5-6 წლის წინ, ზუსტად იმიტომ რომ პრონაუნცია ნაცვალ სახელი არის, ანუ კანონში წერდნენ ნაცვალ სახელს და ის არის ხმარა სწორად გაიგე. ანუ ეხა რო განუმარტოს მაყურებელს, ეხა რას გულისხმობ? ჰიდაში ეს არის ქალისა და მამაკაცის აღნიშნული ნაცვალ სახელი მესამე პირის მხოლობითი რიცხვის ინგლისურში.
ინგლისურ ენაში და ანუ თუ ამბობ he and she, რომელიც მიემართება he მამაკაც, ხოლო she ქალს, მესამე პირის მხოლობით რიცხვში, ამ შემთხვევაში ხარ დამნაშავე, ხო? კი, იმიტომ რომ შეურაცხყოფ არის, იმიტომ რომ ადამიანს სქესი არ აქვს, მაგას, ანუ მაგას აწვევიან რა, აი ხა მოკლედ რო ვთქვა. რომ ადამიანს სქესი არ აქვს, შენ ხარ უსქესო, იბადები რაღაცა ფორმატ და მე ის უწერიათ მართლა გეუბნები მეცნიერულ განმარტებაში უწერიათ რომ assigned female at birth assigned male at birth დაბადებისას იყო ადამიანი შენო დაბადებისას შენო იბადებიო და მიენიჭა ქალის სქესი რო დაიბადებიო ექიმი ანიჭებს სქესო ექიმი გამიხადეს ღმერთი გაიგე ანუ გეგონება ნებისმიერ დებილიც კი ვერ მიხვდებოდა რომელი სქესისა რო დაიბადება ეს ადამიანი რა ანიჭებს ანუ ხო ხვდები აი ანუ ეს ნეობოლშევიკები ფაქტობრივად აი ამ როცა ხო ხვდები თავაზობენ მე სრულიად ამოყირევებას მეცნიერების და სრულიად ამოყირევებას ადამიანთა გონების აზროვნების იმისთვის რომ ანუ სოფლიო მართლობას ან რამე ეგეც მიაღწიო სოფლიოს თავი განები ნუ let's say რამდენიმე ქვეყნის ერთად მართლობას რა მაგას რომ მიაღწიო ჯერ სახელმწიფოება მართლა უნდა დაუნგრიო რას უკვე აწვევიან კანადაშიც და ამერიკაშიც BLM-ის გამო და კანისფერის ვითომ მაგაზეც ხო ის არის მთელი ამბებია indigenous children ანუ იქ კანადაში ხა ვითომ ხა დაიწყეს აღმოჩენა იმების ბავშვების საფლავების ეკლესიების მიერ გაკეთებულ სკოლებში თუ რაღაც ეგეთი რა რომელიც მთავრობა 100%-იანი იცოდა ნუ მთელი წლები რაც ეგ მოხდა იმის მე ეცოდინებოდა იმდენი რაღაცა რა ეხა აღმოაჩინეს ეხა რა ხანაწყობთ და დაწვეს დაახლოებით 7 ეკლესია დამწვარი კანადაში ნუ და ეს იგივე ტენდენცია რა ანუ ვიღაცა იტყვის რომ აი იფიქრებ ხა შენ რაღაცა კონსპირაციულ თეორია ეგრევე კონსპირაციულ თეორიას ეძახიან რამაზე კითხვას თუ დასო იმიტომ რომ მე რე ვсё ვიღარ იტყვი რა ანუ შენ დებილი ხარ რა თქმა უნდა ახლა როდესაც შენ ამ ვიდეო ბლოგებს დავამთავრო რომ ტენდენცია ამისი რა ავსტრალიაშიც არის ზუსტად იგივე გავაში არის სხვათა შორის იმაზე რა ქვია TikTok-ზე და ჩამოიღეს ეგ ვიდეო დიბლოკავენ ხო ვიდეო ანუ რაც არაწყობთ შენს გვერდს არეპორტებენ ანუ ეხა ნუ გავა ეგზამს ვიღაცებმა რომ ნუ დაჯგუფება არის რომ ეხა ყველა ერთად დაეტაკოს რომ გამიუქმონ ვიდეო და მაგრამ YouTube-ზეც არის შენი ვიდეოები YouTube-ზეც არის და ბევრმა ადამიანმა გააშიარდა ეხა სიმართლის მოყვარული ასე ხარ YouTube-ზე თუ ვინმე შენი მოძებნაულა Lover of Truth Lover of Truth-ზე ანუ ბლოკონდა იყონ ეხა უკვე იმდენმა ადამიანმა გააშიარა რა აზრი აქვს ხა ბლოკონ ვიდეო თუ არა ამ წამს მე როგორც ვიცი მოგწერეს ასევე კანადიდან შენმა მეგობრებმა რომ მათ ძალიან მოეწონა ჩენი ეს ვიდეო ბლოგი მაგრამ ვერ მოიწონებენ იმიტომ რომ მათ ამის გამო პრობლემები შეექმნებათ ხო ნუ ერთმა მომწერ რომელიც არის ძალიან განათლებული ადამიანი ძალიან კრიტიკულად მოაზროვნე და არის ათეისტი მარა მოეწონა ჩემი ვიდეო, იმიტომ რომ ეს არის სიმართლე, ანუ ისიც ხედავს ამას და ვერ დავალაიქებ მომწერა პენსიაზე რო გავა, მე რე დავალაიქებ, თორე გამომაგდებენ სამსახურიდან, ძალიან მაღალ თანამდებობაზე მუშაობს, დიდ კორპორაციაში და ნუ იქ ძალიან ფრთხილად უნდა იყოს. დიახ. ნათია, არიან ჰომოსექსუალები, გეი და ლესბოსელი ადამიანები, რომლებიც ხვდებიან ლგბტ დოქტრინის მიზნებს ამ ორგანიზაციის რეალურ სახეს რადგას ამ ეგრეთ წოდებული მარშების უკან მაგრამ მათ ეშინიათ რომ ეს ყველაფერი ხმამაღლა თქვან ან თუ არიან ისეთები რომლებმაც უკვე თქვეს და სხვათა შორის ერთ-ერთი ასეთი მაგალითი სულ ცოტა ხნის წინ გავიდა ცნობილი ჟურნალისტის მაიკლ ვორუსის ტოქშოუ შოუ გადაცემა რომელშიც მონაწილეობა მიიღო პოლიტიკურმა მიმოხილველმა მილო იანოპოლუსმა, რომელმაც აღიარა, რომ ის იყო ჰომოსექსუალი, შემდეგ გაანალიზა, რომ ეს იყო ავადმყოფობა და გადაწყვიტა, რომ ემკურნალა და შემდეგ სარეაბილიტაციო ცენტრის გახსნას გადაწყვიტა და ამბობს იმას, რომ უკვე 10,000-ობით ადამიანი არის ჩაწერილი აი ამ სარეაბილიტაციო ცენტრში, რომ ის დაუბრუნდეს ცხოვრების ნორმალურ წესს, ანუ განიკურნოს. ანუ ფაქტობრივად ამ ადამიანმა თქვა, რომ ის ავად იყო და განიკურნა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს შემთხვევა არის და ასევე ამხილა ამ ორგანიზაციის მიზნებით. ხო, ნუ აი თუ არიან ხვები. ავად ძალიან ბევრია, ვინც არიძახს, რომ ავად ვარ, ან რაღაც ჩაულობთ მე ვარ გეი, მაგრამ ესენი არიან ფაშისტები და რაღაცებს იძახიან, რომ ანუ მე ტიპ ანუ გეია თუ ლესბიანი თუ ვიღაცა, სიმართლე ვისაც უყვარს.
და ვინც კითხვებს, კითხვის ნიშნებს სვავს, თუნდაც იმ ორგანიზაციის მიერ, რასაც მიეკუთვნება სიტყვაზე, კითხვის ნიშნებს თუ სვავს, ამას აუცილებლად გარიცხავენ. იმიტომ რომ ეგ არის კულტ. ანუ ერთ-ერთი უფლება გაქვს რომ დაეთანხმოს, უნდა დაეთანხმოს. თუ არ დაეთანხმები, დაგაბულინგებენ, თუ არ მერეც არ fold, ანუ they are trying to fold you, meaning რა ქვია, ანუ თავი დაგახრევინონ თუ რაღაცა რა და თუ თავი არ დაუხარე ყოველ მონა უნდა იყო მათ მართ ანუ ნეობოლშევიკები არიან შეიძლება თქვა თუ უნდა მკითხო ეგ ისედაც კულტზე რა ანუ რატო როგორ მიხვდნენ რომ კულტი ეს არის სექტა სექტა აი სექტების ფსიქოლოგია სწავლობ ხო როგორ წიგა არის თქვა მსგავსებას ხედავ აი ამ ორგანიზაციის იდეოლოგიასა და სექტების იდეოლოგიას შორის რა კონკრეტულად ჯერ სექტები იწყებენ ესე რომ გაშლილი ხელებით მიგიღებენ და ჩაგეხუტებიან და ჩვენ გვიყვარ ხარ ყველაზე მეტად და ჩვენ დაგიცავთ და შენ ხარ ჩვენი that's it and we are together ჩვენ ერთად ვართ შენ მარტო არ იქნები ხო ანუ ეგრე მიგიღებენ და შენც გიხარი ყველა პრობლემას გადაგიტყვეტავს თან და შენ გიხარია რომ აუ ვიპოვე ჩემიანები იმიტომ რომ ადამიანის ყველაზე დიდი შიში არის დარჩეს მარტო და გარიყული ერთ-ერთი ყველაზე დიდი შიშია და ნუ რა თქმა უნდა უნდათ რომ ვიღაცას მიეკუთვნებოდნენ. ღმერთმა შექმნა ეგეთი, სხვა თუ შეიძლება მიეკუთვნებით იმას და ანუ სხვა იმას თუ არ მიეკუთვნებით, სხვა რაღაცებს ვეკუთვნით რა. Anyway, ღმერთს ვერ ვილაპარაკო, ეხლა გული არ წაუვიდეთ ვიღაცებს. ეს რა ქვია? ანუ შენ საუბრობდი პარალელებზე, რომ მოკლედ ესე ხო მი ესე ხო მიიყვანენ რა. მე იწებენ აი ამ bullying-ის იმით მათრახებით სწორ გზაზე დაყენებას ამ ადამიანის, რომ შემთხვევით არ გადაუხვიოს ამათ, ანუ შენ როგორ ხარ, ძი, ესე ხო მიდიხარ რა, ამათი გზით მიდიხარ და აბა კითხვა გაქვს ერთი და ოდნავ გადახვევა ცადე, ეგრევე bullying-ი მოდი შენზე, რომ მოუხვიო უკან და თუ არ მოუხვიე, გაგრიცხავენ, დაგცინებენ და მოგკვეთავენ თემიდან. თუ თემიდან კვეთავს ვინმე და თუ დაგცინის, იცოდე რომ ეგ არის სექტა. რომელი ქრისტიანული ეკლესიიდან, ანუ რომელი მართლმადებელი დაცინებს თავის მეგობარს, გარიყავს და აღარ დაელაპარაკება პროსტა, იმიტომ რომ ეკლესია დატოვა. არა, რა თქმა უნდა. მე დავტოვე და არც ერთ ჩემ მეგობარს, რომელიც ეკლესიაში დადიოდა და არ დაუცინებდა პირიქით. ჩემ გვერდზე იყვნენ თელი რამდენი ხანიც არ ვიყავი ეკლესია, ნუ 10 წელი ვიცხოვრე ისე. მაგრამ შენ ახლა ისე როგორც ვიცი, მოსვარც ყავს და ეხა ხო, კი, ნათი, ეს სხვა თემაა და ამაზე სხვა დროს შემდეგ ვიცი. არა, ხო, მაგაც სუ არა, ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, შენ ვიდეოში საუბრობ ეგრეთ წოდებულ information therapy, ანუ ქართულად რო ვთქვა, დადასტურების თერაპია, როდესაც ვთქვა მოზარდი, ისე 15-16 წლის ან 14 წლის ბიჭი ან გოგონა თავს ვერ გრძნობს კომფორტულად თავის ხელში მიდის თერაპევტთან, ფსიქოლოგთან და ის უდასტურებს, თქვათ რომ აი როგორც ეს ბავშვი ფიქრობს, ზუსტად ისე, ანუ რეალურად ამის გამო მოზარდები ცხოვრებას იზიანებენ მთლიანად, ანუ მათი ცხოვრება ხდება შემდგომში ტრაგედია. ყველ თითქმის ყველა შეხედავ, თითქმის ყველა ზის დამაწყნარებლებზე ან ანტიდეპრესანტებზე. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ცხადი თვითონაც იციან. ეხა რომელიმე თუ უყურებს თვითონ იციან, რომ ზიან ანტიდეპრესანტებზე და ზიან სხვა წამლებზე. და გონიათ, რომ ეს პროსტა, იმიტომ რომ აი ყველას ძულს ეგენი. ნო, არავის არ ძულხარ. შენ გძულ შენი თავი და შენ გგონია, რომ ყველას ძულხარ. იმიტომ რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღე. ანუ არ იციან, ხვდები ეს შინაგანად რაღაცები ხდება მიმდინარეობს. რასაც ნუ ვერ მიხვდები ეგრე რა, მაგრამ ნუ ერთი წამი სად დამამბრუნე უკან სად წავედი. რას ვაპარაკოთ? ა, ხო, იმაზე, affirmation. ხო, აი მაგაზე და ის რომ სკოლებში ასწავლიან ამ იდეოლოგიას და იმაზე საუბრობდი რომ კანადის სკოლებში სადაც ეს თეორია ისწავლებაო და მათი იდეოლოგია 5-6 გოგონა ფიქრობს სქესის შეცვლაზე. ხო, ესეც ზემოქმედება. ანუ ვინმეს თუ აინტერესებს, აბიგალ შრიერ არის ესეთი ჟურნალისტი და ძალიან განათლებული ადამიანი, რომელიც ამათის დაინახა ტენდენცია და დაიწყო ძებნა და ძებნა, რამდენიმე წელი ეძება რა ხდებოდა ამ სიტუაციაში. ანუ რატო იყო, რასაც ქვია პანდემია ტრანსგენდერი ქალების, გოგოების, რომლებიც ბიჭებად კეთდებოდნენ ამერიკაში რა. და დაიწყო ამ ეხა მაგას ეს რა ქვია, წიგნი ის ქვია ჩამოუღეს ხან რომელი იმიდან, ხან რომელი იმიდან, რომ არ შეიძლება რომ წაიკითხო, რა თქმა უნდა, ხო, ეს მტრის წიგნი არის, როგორ შეიძლება წაიკითხო. და ნუ
ანუ მეცნიერება დაბლოკირია. ხო, რა თქმა, ანუ ეს ქალი თვითონ ჟურნალისტური იმით თვითონ კი არყვება რაღაცებს, ნუ ელაპარაკება მეცნიერებს, რომლებიც ვერ ამბობენ ხმამახლა. ხო, ანუ პროპაგანდა სამხედრო ძალა აქვს, ხო, ახლა უღარ განვავრცოთ ეს თემა. და ანუ ამ ქალმა ატეხა პირველი მაგაზე ან განგაში რა, რომ 2007-ში მე მგონი იყო ერთი გენდერის კლინიკა თუ რაღაცა ეგეთი ამერიკაში და ეხა არის რაღაცა მე მგონი 300 თუ რაღაცა ეგეთი რა. და ატეხა ეხა პანიკა. შენი დაკვირვებით ჩვენთან რა სიტუაცია საქართველოში? მადლობა ღმერთს რომ ეხა რაზეც შენ საუბრობ. ჩვენთან რა სიტუაციაა და იმდენმა ხალხმა მომწერა, მართლა ვერაუდივარ კითხვას, ათასობით ხალხ ადამიანმა მომწერა მადლობები რომ გამბედავი ვარ. და მეთქი იმის თქმას, შენ რასაც ვფიქრობ, გამბედაობა რო ჭირდება, we are already too far. ანუ შორს ვართ უკვე წასული მაგათ მხარეს სამწუხაროდ. ჩემი მეგობრების, ვინც თავს განათლებულად თვლის და ეშინია, რომ ამათ წინააღმდეგ რამე თქვას, იმიტომ რომ დაბულინგდება, რომ არის გაუნათლებელი ან დებილი და ანუ შენ რომ მაგის გეშინა და უჯერებ რაღაცა იმას რა. უკვე პროპაგანდის მსხვერპლი ხარ. ანუ უკვე იმდენად არის შემოსული თქო რა ქვეყანაში, რომ უკვე ხალხს ეშინია თქო და მე ანუ მაგის თქმა მინდოდა, რომ ეხლა თუ შეგეშინოთ, სანამ კიდე დრო არის, რომ ეგენი გავაჩეროთ. ეხა კიდე თუ შეგეშინდათ, ჩათვალეთ, რომ როგორც აი რო ვერალაიქებს ჩემი მეგობარი კანადიდან, მაგას ბევრად უარესი ხდება, ეგ იხა პროსტო რა არის, ხო, არაფერი. ხალხს უნგრევენ კარიერებს ძალიან ჩაულებრივად. ცხოვრებას უფუჭებენ და კარიერას უნგრევენ მარტო იმიტომ, რომ შეიძლება ვიღაცა უი, ის უცებ გამახსენდა ეხა რაღაც პატარა მონაკვეთი. კატკალინ ჯენერ თუ ვინ არის, არ ვიცი, კარდაშიანების ის როა, მამა რო იყო და დედა რო არის ეხა. არ ვიცი მართალი რო ვიცხავ ისე. Ну, ვინც არის, ტრანსგენდერი ქალია რა ეხა. და ტრანსგენდერი ხო არის მაგათიანი. ერთ-ერთი ყველაზე ესეთი წინ წამოსული ფიგურა იყო რამდენიმე წლის წინ, რომ გადაიკეთა სქესი აი ესეთი დიდასაკში. კი. და გამოვიდა ძალიან ცნობილი ფიგურა მაგათი, ხვდები? და ეხლა ოლიმპიაზე რო ქალების ოლიმპიადაში რო კაცები გაუშვეს, ვი რო იძახდნენ რომ ქალი ვარო და თერაპი იმაზე ვზივე, ჰორმონების თერაპიზე ვზივე, მაგრამ მაგიტო რო გაუშვეს და შეაჯიბრეს კაცები ქალებს, მაგაზე თქვა რომ მე სპორტსმენი იყო ადრე და ვიცი რომ ეგ არ შეიძლებაო. თვითონ ტრანსგენდერმა თქვა ეგ არ შეიძლებაო, არასწორიაო და დაბულინგეს და გააკენსელეს და ნუ არ ვიცი და ტრამპის უძახეს და რაღაცა ხო რა. თუ გინდა მაგათიანი იყო. ანუ თუ შეეცინა. მონურად უნდა დაემორჩილო. თუ შეეცინა. და გასეო და მაგიტო ვიძახე. აი ხო ძალიან საშიშე. კი. აი ჰორმონებს შესმას შეეხე და ისევ მინდა ბავშვების თემას დაუბრუნდე. მაგაზე მართლა ძალიან. 14-15 წლის ბავშვებს აქვთ უფლება მშობლების დაუკითხავად სქესი შეიცვალონ და ექიმი მარტო უფლება. მარტო უფლება არა. მამა ეხლა. და შემდეგ უკვე შედებიან ჰორმონებზე. ხო, აი როგორ ხდება შენ გააგზელ? შობლისდება თუ არ არის? ეს გენდერ კლინიკები რისთვის გახსნეს? რო ამ ბავშვებს ქონოდათ უფლება მისულიყვნენ იქ, ანუ 300 რატო გახსნეს უცებ ერთიდან 2007-დან 2020-მდე ესე როგორ გამრავლდა? ანუ ადამიანები ადრე არ არსებობდნენ, არ ხდები და უცებ მოუნდათ გენდერის გადაკეთება, რატო? ხო? და რატო? და ჯერ ეს ერთი, აი მართლა ცუდად ხდები გენდერს რო ვიძახი, იმიტომ რომ ეგ არ არსებული თემა არის. გენდერი რა არის? სქესი უნდა თქვა. და აუ ეგეც აურიეს რა, ხო ხტები? ხშირად ნათქვამი ტყუილი გამოდის სიმართლე და მაგასაც ასე მუშაობს პროპაგანდის მაგას აწვევიან, ხო? და სად ვიყავი ხა? აი თუ მშობელს არ უნდა რა ხდება? არ არის მათი თავი საჭირო, მაგრამ აი როგორ უსწორდებიან იმ მშობელს? აი ეხლა კანადაში იყო თუ ამერიკაში მართლა არ მახსოვს, მაგრამ შემიძლია გაგიზია რომ მე ის არტიკო мама დაიჭირეს, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებოდა შვილის ჰორმონებზე შესმას, რომელიც არის არასრულწოვანი. ანუ რეპრესიები მიდის მშობლებს. მამას არა აქვს უფლება რომ შეეწინააღმდეგოს შვილს, რომელიც არის ბავშვი. ბავშვი. ანუ რაზეა პროსტა ლაპარაკი, როგორ შეიძლება რომ თქვა რომ შენ ხარ თავისუფლებისთვის? ადამიანის განადგურებისთვის არიან ძალიან ჩვეულებრივად და რომელიმეს brain fog-ი თუ გაქვთ გადაკრული და ან თუ გგონიათ რომ ეგენი სიყვარულისთვის და თავისუფლებისთვის არიან, ძალიან გთხოვთ. როგორც თქვენ ჩემ ვიდეოშიც არ დამიჯეროთ მე და თქვენით გააკეთეთ research-ში მართლა. და ნუ პირდაპირ მოიძიეთ ინფორმაცია. ანუ პირდაპირ ნუ იფიქრებთ იმას, რომ ო, არა კაცო, ეს კონსპირაციული თეორია არ შევეხები. ეგ გუპავს ზუსტად რომ ანუ ინფორმაციებს ბლოკავ.
ფიქრობ რომ ანუ აი არ არსებობს აქედან მე ვერაფერს ვისწავლებ. და ხვდები პროპაგანდის მსხვერპლი და იმიტომ რომ ხო ნუ მარტო ეგ სექტის ისა ეგეც რომ უკრძალავენ ხოლმე რომ იაღოვლებ მაგაშობენ მაგალითად. უკრძალავენ რომ სხვა ინფორმაცია მიიღონ სხვა გზებიდან. მაგას უკრძალავენ. ღმერთი დაგშისო ეუბნებიან. ამათ ღმერთი დაგშისო არ ეუბნებიან. ნათია კიდევ ერთხელ მინდა ჩაგეკითხო შენ როგორ მიხვედი ამ ხედვამდე? აი სიმართლე გითხრა ანუ მეკითხებენ რომ აქედან გამოსული არავინ გვენახავს და როგორ დაახციო თავი რა გეტყვით ახლა როგორ დავახციე მიუხედავად იმისა რომ პრაიდებზე დავდიოდი supporting messages-საც წერდი ხანდახან ხარდაჭერ მე SMS-ებს ხანდახან იმაზე Facebook-ზე თუ რაღაცა profile picture-ს დავაყენებდი როგორც ახლა ყველამ დააყენა ეგეთ რაღაცებს ვაკეთებდი მაგრამ ტიპი ვარ უბრალოდ ისეთი რომ არასდროს არ დამვიწყებია human flow ანუ ადამიანი გარანტირებული გაქვს ადამიანს რომ შეცდები და შენ ორგანიზაციას 100% რო აწერ შენ თავს შენ გადაჭეხვის ანუ გადაჭეხვის ანუ შენ რო კითხვის ნიშანს არ უსვამ იმას იმიტომ რომ გგონია რომ ეგ არის ყველაფერი ანუ ყველაფერი იციან მაგათ რა ანუ კითხვის ნიშანს რო არ უსვავ თუნდაც ანუ მე იმასაც რა ქვია საპატრიარქოსაც დაუსვავ სიტყვაზე კითხვის ნიშანს LGBT-საც დაუსვავ ანუ ხდები ანუ არ მაინტერესებს რა ორგანიზაციაა მე სუპორტს უკეთებ თუ არ უკეთებ მე იმას ფიზიკას აუცილებლად დავუსვავ იმიტომ რომ ვიცი რომ ადამიანი გარანტირებულია რომ შეცდომა დაუშვას შესაბამისად ადამიანის შექმნილი ორგანიზაცია გარანტირებულია რომ შეცდომა დაუშვას შესაბამისად მე არ მინდა რომ საკუთარი თავი გავაიგივო ამ ორგანიზაციასთან და ამათ ანუ ადამიანებს რომლებიც ახლა იბრძვიან ამ ორგანიზაციისთვის მართლა იბრძვიან თემი აქვთ ანუ თემს ეძახიან თემს, კი, ლჟბი თემი. თემი აქვს შექმნილი და გონიათ რომ სიკეთისთვის, თავისუფლების, სიყვარულისთვის იბრძვიან, ხო? აბა ერთი რომელიმე მკითხვის ნიშანი დაუსვით. რა მოხდება? ნათია, აი კიდევ ერთხელ მინდა კითხო. რასთან გვაქვს საქმე? ბინარიან ეს ადამიანები, ვინც LGBT თემის უკან დგანან და ვითომ თავისუფლებისთვის და თანასწორობისთვის და სიყვარულისთვის იბრძვიან. რა საფრთხების წინაშე დგას დღეს ჩვენი ქვეყანა? აი თუ კი ვთქვათ დღეს არ შევაჩერებ და თუნდაც ერთხელ გავლის საშუალებას მივცემთ იქ. ხო. და ამას შევეგუებით, აი რა საფრთხეს ხედავ შენ? როგორც ჩემ ვიდეოში ვახსენე, მაგათ არ აქვს სტოპი. ნიშნავს იმას, რომ ყოველთვის მეც და მეც მოითხოვენ. ოღონდ ვიღაცა გაიგებს ახლა ამას, რომ რა ახლა არ მოითხოვონ კაცო უფლებები? მოი, ოკეი, მოითხოვონ, ჩვენც ვითხოვთ, მაგრამ მოითხოვენს გულისხმობ მეტი და მეტი მართ, ანუ განახეთ სურათები, რეიბრონაირ პრაიდები სტარდება ტორონტოში და ასე შემდეგ. ახლა მაგალითად კანადაში ნებისმიერ პოლიტიკოს თუ პრაიდზე არ გავიდა, ის ვერ შევა ვერც პარლამენტში, ვერ იქნება არჩეული. თუ რომელიმე კომპანია არ გავიდა პრაიდზე, ხა კომპანიებს, კორპორაციებს თავისი ისინი ყავთ, რა ქვია, ჯგუფები, რომლებიც ამებზე გადიან, რა. ვიღაცები სხვათა შორის სამსახურებიდან მაგიტო გაათავისუფლეს, რომ პრაიდზე არ წავიდნენ სამსახურიდან. და ანუ კომპანია რომელიმე თუ არ გავიდა, იმ კომპანიას აკენსელებენ და აბულინგებენ და ის всё წასულია იმისი საქმე და ეგ ნიშნავს, რომ ეგ არ არის, ანუ ეგ არის ჩვეულ მართალ უფლებ მე გარი ჯერ ერთი მაგათი ღმერთი, იმიტომ რომ როგორც ამერიკაში არ ღმერთი უნდა გამოაცხადოს, ხო? ამერიკაში ხო პრეზიდენტები იძახიან ხოლმე, წამ თუ არა წამ თიძახიან რომ წამსო, ხო? ღმერთია. კი. და კანადაში პრაიდზე უნდა გავიდეს. ანუ მაგათი ღმერთია, ანუ ჩანაცვლება. ძალიან ჩაოლებრივი ღმერთია რა მაგათი. დიახ. ნათია, აი პრაიდის შემდეგ რა ანაბიჯები აქვთ მათ? აი რა გეგმები აქვთ? აი თქვათ ერთხელ ჩატარდა პრაიდი. აი არა აქვთ არ ჩერდებიანო ისინი და სულ უფრო და უფრო მეტი უნდათო და რა უნდათ? აი ვინ არიან? რა რისკენ ისწრაფვიან? რატო და გეტყვი ხა რომელიმეს ძალიან შიგნით ვინც არიან რო კითხო. აი რა გაგახარებთ? რა იქნება იმისი ამოსავალი წერტილი რა არის თქვენი? აი რა სად გინდათ რომ სადამდე გინდათ რომ კანონმდებლობა მიიყვან? სადამდე გინდათ რომ სიტყვაზე რა რო იცავთ ამ ხალხს რა? აი რა გაგახარებთ? ვერ გაგცემ პასუხს, ვერაფერი ვერ გაახარებთ. იმიტომ რომ თავიდან დაიწყეს რომ აი უფლებები დავიცავთო გეი და ლესბიანსო, მე ეხლა რო კითხო, ეხა იძახიან რომ მეტი ხელვადობა გვინდაო, ხედავთ, ყველა ხედავთ. ანუ
არა აქვთ ხალხს ახლა თქვენი დანახვის პრობლემა არა. როგორ ფიქრობ, აი რატო ქონდა ჩვენს ერთს ესეთი რეაქცია? მწვავე ახლა 5 ივლისს ძალიან ბევრი ადამიანი შეიკრიბა და გააპროტესტა მათეს დაგეგმილი ღონისძიება. ანუ ჩვენ სწორად ხედავთ ამ პრობლემებს? 5 ივლისს იყავი აქციაზე? კი, ვიყავი. იმიტომ არ ყოფილვარ სიტყვაზე, რომ ვიღაცებს მე უფრო პოლიტიკურად ვიყავი რა მართლა. ანუ ღმერთის მწამს, მაგრამ მანდ ვიყავი პოლიტიკურად, იმიტომ რომ მან თუ არ დადეკი ეხლა ყველა ეგენი არიან ძალაუფლებისთვის და არის ჩვეულებრივი, ნუ ტერორისტული ორგანიზაცია პრაიდ ფლაგში შეფუთული რა, რომ აი ესეთი საყვარელი. და მათი ბოლო გეგმა არის ქორწინების დაკანონება და შვილის აყვანა. არა, არა. What? No. No, ვის არ ნაღოლებთ ეგ რა სამბო. მაგათი ბოლო გეგმა არის ადამიანის dismantle. ანუ ადამიანის აზროვნების ამოყირავება და დაშლა. დაშალო. და ნუ მათ შორის ესეც. ანუ ერთ-ერთი გეგმა ამით იშლება ხო ადამიანს? რატო შლი მე? ანუ შესავ ანტიდეპრესანტებზე, შესავ წამლებზე და მე იმას გააკეთებინებ, რაც გინდა 100%-იანი. გარდა იმისა, არაბუნებრივი ცხოვრების, ანუ როდესაც ოჯახი შეიქმნება, რა ოჯახი ქვია ამას? მაგრამ არ მინდა რომ მაგაზე ვეკამათო, იცი რატო? არა, არა, არ ეკამათო მაგაზე. მაგაზე ადამიანის დაშლისკენ არის ხო მიმართული? რა თქმა, ნუ ეგ მთლიანად საზოგადოების დაშლისკენ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა იმაზე გავამახვილო ყურადღება, როგორ 100%-იანად ყოველას ფსიქიური პრობლემები აქვს. მერე, ანუ იმ საზოგადოებაში ვიძახი, საქართველოსში არ ვიძახი მარტო. იმ საზოგადოებაში ვიძახი, სადაც ჩემზე მეტად მიღებულები არიან, თავს დავდებ მაღაზე. მე ვარ ისინი აქვს სიტყვები აქვს გამოგონილი, კიდე ალაი, ანუ შენ იმათ მხარეს ხარ. ანუ მოკავშირე. მოკავშირე. მე წესები აქვს როგორ უნდა იყო კაი ალაი. შენ ამეებს თუ არ მიიყვები, შენ ხარ რა თქმა უნდა მტერი, ჩამორჩენილი, დამპალი, ბოროტი, ასე შემდეგ და ნუ მეც ეგ ვიქნებოდი, მე თუ რამე კითხვის ნიშანს დავსვოდა. ნუ ეს ჩემ ვიდეოში თქვი და ეხა ქალის ძახილს რომ მიკრძალავდნენ, ხტები რა დღეშია ხალხი? ანუ ქალი არ შეიძლება თქვა. ხო და ანუ ეხა აქ ისიც თქვეს რომ რას ადარებო შენო ევროპისო და კანადისო და იმასო საქართველოს. იქაც ეგრე დაიწყეს კაცო რა ანუ აი რასაც ამბობ რომ უნდათ პიროვნების ამოყირავება და ანუ ფაქტობრივად ფსიქიურად შეშლა, ანუ დაშალე და ხელახლა შექმენი არის მაგათი. კი, ხელახლა შექმენი ფლოგანი ასე ვთქვა. ფუღურო, ხელახლა შექმენი ფუღურო ვითომ ადამიანის, რომელსაც ჯერა რომ სქესი არ არსებობს, დაბადებულია ფუღუროთ, მე ექიმმა, დიდებულმა ექიმმა მიანიჭა სქესი. დაბადებული. Like what? სერიოზულად, ნუ გვიჟდები აი ესეთ რაღაცაზე. ხალხს ამას აჯერებენ. იმიტომ რომ ხშირად იმეორებენ. აი ეს მაგალითად ჯენდერზე ეს გამეორებულია, ნუ დაიწყო ამაზე მუშაობა 60-იანი წლებიდან. ზუსტად 60-იანი წლებიდან დაიწყეს იქ ამერიკაში გეი პარადების გასვლა. ანუ 60-იანი წლებიდან 73-ში ამოიღეს მენტალური დაავადებების სიიდან და 93-ში უკვე ფიზიკური დაავადების სიიდან, ხო? ხო, და ნუ ანუ ეს ნელ-ნელა ეტაპობრივად ხალხი შეაგუეს. ეხლა კანადაში და ამერიკაში ისეთი ეხლა ისეთი ისინი შეაქვთ კანონები. მაგიტომ ვიძახ ესენი არ გაჩერდები. აი ნათი, ანუ პრაიდის შემდეგ, აი მოდი აი განმარტოთ ხალხს, რომ აი რა ნაბიჯები აქვთ მათ დაგეგმილი, აი როგორ მიდის მათი სტრატეგია, როგორ აი სკოლებში მოუნდება ჩესლა. პრაიდი ჩატარდა, ხო, ერთხელ გაიარეს. შემდეგ ქორწინება და შემდეგ ბავშვები შვილად დაყვანა. ამის უფლება ექნებათ, ხო? უნდა ყოველ შემთხვევაში ღმერთმა დაგვიფაროს ამისგან, მაგრამ მათი გეგმა სტრატეგია რა თქმა უნდა, ქორწინება ხო უნდა აღიარო, ეხლა რო არ აღიარო, შენც გოი მიხარ. რა, აი რა საფრთხე. ისეთი ემოციური ვარ, იმიტომ რომ ნუ ისე მეშლება ნერვები, რომ გონიათ ხალხი დებილი და უმეორებენ ამ რაღაცებს, გაიგე? და ეხა ქართველი ხალხი რომ ბრაზდება, იმიტომ ბრაზდება, რომ დებილი არ არის. გულით მოძრაობს რა და ეგენი კიდე იმიტომ ვერა მართლა იმიტომ ვერა ჩმორებენ ხალხს ქართულში უმრავლესობა მიდის გულით. კი, გულით მიდის, მაგრამ აი ამ გულით მისულ ხალხს ახლა უყურებდი ხო? შენც და ჩვენ ხოლმე და ძალიან მინდა რომ ყოველას უყურა რომ მედია ამბობდა რომ გრბოვარ, მედია ამბობდა რომ ვართ რუსეთუმეები და პლინისტები და რაღაც მოძალადეები და ეს იყო უმრავლესობის მიმართული ესე იგი შეფასებები საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ოღონდ და რა ვიცი. ხო, ვინმე თუ ანუ მაგა წინააღმდეგ რამე სიტყვის, ნუ ეგრევე რუსეთუმე არის და რა აზრი აქვს? მე დავიწერ მეთქი #რუსეთუმე #dark ის რა ქვია დამპალი ბოროტი რაც ყველაფერს დავიწერ თუ გინდა, იმიტომ რომ ისედაც მაგა სიტყვა მიდი და უთხარი არა ვარო. რა აზრი აქვს? ეხა უკვე დამიწყეს ვისი პროექტი ხარო? რავი, აბა ჯერ ვერ ჩამოყალიბდნენ. ხო, აი ესეთი აზრიც შეიძლება გაჩნდეს, ხო? არა, უკვე დაიწყეს. ხო, მაგრამ ხარ ვინმეს. უხდიანო ფულსო. ოკეი.
Მიდი, ამ მოიძიე თუ ვიხდეს, მიდი. მაგრამ მაინტერესებს რა სიპოვია. ნათია, როგორ ფიქრობ, აი რა არის გამოსავალი ხა? ხალხმა გამოხატა თავისინება და უმრავლესობა, სრული აბსოლუტური უმრავლესობა არის შენს აზრზე და ჩვენ ვართ ეს აზრზე, ჯანსაღაზრზე. მაგიტო იყო რომ ხალხმა აი ესეთი პროპაგანდის მანქანა როდესაც მუშაობს. როდესაც ესე იგი ეს ბოლშევიკების დროს რო დაუშვებს არის და ასხავს მათ წისქვილზე წყალს. აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? რა რა გვევალებ თითოეული მოქალაქის პასუხისგებლობის საკითხიც დგას ხო მაგ რომ აი დღეს არ შეგვეშინდეს. მართლა ანუ ჯერ ეს ერთი ის მინდოდა მეთქვა რომ გეის და ლესბიანს ანუ просто именно тут гаекидеба да цемс винме ро гей да лесбияне მე გადაუდგები წინ მართლა ოღონდ მეგობრები მყავს კაცო და არავინ არ არის ასეთი რამე არ ხდება ოღონდ ჩვენთან აი მართლა არ ხდება კაცო ყველაზე მაგარი ტუსოკები მაგათ აქვთ მე არ ვიცი იქ არ ვიყავი მართლა ანუ რა ხდება რა ის გეი და ლესბიან კლუბებში არის ყველაზე კაი გართობა თბილისში და იყო წლებია ანუ მათ არავინ არ ხდება რა თავისუფლება არ არის რა თავისუფლება არის ის გამოვიდა კიდე ის ანუ მაგან ერთ-ერთი ის იყო რა ქვი რაგვარია ჯაფარიძე თუ ჯაფარიძე ხო გამოვიდა და ვითომ ძალიან გრძნობებით რო ილაპარაკა რა რა აფერის დიგაც ძალიან გრძნობებით მაგას ხალხი ხდება რატო აგინებენ მაგას ვიძახი რა ანუ ძალიან აგინებენ და ეს ვითომ საქართველოსთვის იბრძვის აი ის განსხვავება კი არა ხალხს გონია რომ ეგ LGBT ფემინისტები ის აი ეს ეგონია რომ სხვადასხვები არიან ეგენი მოძრაობენ ერთი მთავარი მიმართულებისკენ ხალხის დამონებისკენ თავისუფლების სახელით სიყვარულის სახელით და სამშობლოს სიყვარულის სახელით და განვითარების სახელით და ეხლა ზუსტად ვიცი ძალიან ჩემი ბევრი მეგობარი რომელიც არიან ისეთები რა ქვია ევროპა რო ძალიან უყვართ და მოგზაურობა ევროპაში მეც ძალიან მიყვარს ეგ არა დასაძრახი მაგრამ ნუ ისინი გამომეკიდებიან უეჭველი ამ ყოველ სიტყვაზე რასაც ვიტყვი იმიტომ რომ გონიათ რომ მე ვარ რაღაცა ამის განვითარების საქართველოს განვითარების წინააღმდეგი. და რა არის განვითარება? ხო, სად მიდის განვითარება? ხო, შეიძლება ნახო. ანუ ნათია, ეს უბრალოდ მე მგონია რომ არ ქონია ჩეხება, არ უნახიათ ამ ადამიანებს ხში აი ეს მართლა რა, ანუ ვიღაცები ძახდნენ. მე ამერიკაში ვიცხოვრე 30 წელიო და ეგეთი არაფერი მინახიო. მილიონობით ადამიანი ცხოვრობს იქ და ვერ ხედავენ ხა 30 წელიო. არა, აქაც რო ბევრი ტყუდება და ბევრი ვერ ხედავს. აი, შენ ირგული, შენი სამეგობრო ვთქვა, ახალგაზრდები რას ფიქრობენ, რას გეუბნებიან? მე ადგილობრივი ქართველებზე ვსაუბრობ. რა თქმა უნდა, ხა ბევრს ვისაც გონია რომ თვითონ ყველაფერი იცის და კითხვის ნიშანს ვერ დაუსვას იმას რაც იცის, იმათ დამცინეს. მარა ძალიან ბევრი იყო ვისაც მართლა გამბედაობა მიეცა ჩემ მეგობრებში და დაიწყეს იმათაც გაშეარება და მინდა მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ეგ არის ჩვეულებრივი პატრიოტიზმი. ეხა პატრიოტიზმსაც დასცინებენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პატრიოტიზმი არა მნიშვნელოვანი, არა. მარტო ის განვითარებისთვის მოძრაობა, რომელიც ადმიდის არ უსწავლიათ და ვერ ხედავენ. და ნუ კიდე უნდა გავიმეორო ისტორიას მართლა ჩახედეთ просто როგორ მოვიდა ბოლშევიკები როგორ მოვიდნენ თუ გინდა ვიდეოს გავაკეთებ ანუ ესერი არიან ნეობოლშევიკები ზუსტად ეხა რომელი მიმართულება ვერ ვიტყვი რა თქმა უნდა მაგრამ შეერეული აქვთ ის სექტის მართველობის იმიტომ რომ სექტა ხო ძალიან ის არის ძლიერი არა ანუ იმონებ ადამიანს შეულებრივად შენსკენ საბრძოლოდ და ის რო ტოტალიტარიზმის ის რო არის შეგრძნება, ეგ იქიდან მოდის, რომ აქვთ მარწუხები ბევრი რა, ანუ მედია, სოციალური მედია, სელებრიტები, ვინ სელებრიტის მაგას ხარს უწევს, სელებრიტი იქნება, ეხა რას ამბობ? ხო ეგრევე ამოიღებს ადამიანები. ხო, ის არის, ხო, მაგალითები, როდესაც დაბლოკეს ძალიან ცნობილი მსახიობი იმის გამო, რომ ამხილეს მაგათ იდეოლოგია. იმან რა ქვია, რიჩარდ დოკინსი რო არის ძალიან ცნობილი ათეისტი რო არის და ათეისტს რო ხადაგებს და რაღაცები. მაგას ჩამოართვეს human of რაღაცა, ნუ რაღაცა წოდება ჩამოართვეს, საერთაშორისო წოდება ჩამოართვეს, იმიტომ რომ კითხვა დასვა. რომ თუო მეცნიერული კითხვა დასვა რა თუ ვიღაცას იდენტიფიცირება შეუძლია გააკეთოს სქესთან რატო არ შეუძლია იდენტიფიცირება გააკეთოს ფერთან კანის ფერთან და ჩამოუღეს ეგრევე და всё ანუ კითხვის ნიშანი დასვა კაცმა და всё საქართველოსი ამ საფრთხეს ხედავ ანუ ამ ტენდენციას რომ აქაც შეიძლება გამოხდეს დაიწყეს უკვე რა ხედავ დაიწყეს აი აბა მაგალითებს ეხა ეს მაგალითებს ეხა მაგათ რა გქვი კიდე იცი
მაგალითებად დაშჭიან ვიღაცებს. სამაგალითოდ. სამაგალითოდ, ანუ როგორც ტოტალიტარიზმის სიმაში ხდება ბოლო პერიოდის საქართველოში, აი ჩვენ. აი, ეხა წავიკითხე ამ ბოლო დღეებში ვიღაცა ბენდიდან ვიღაცა გამოაგდეს. ნუ ეხა არ ვიცი ზუსტად რა ხდება, მაგრამ ნუ ეს იყო საზოგადოებრივი, ესე რომ ში ანუ რო დაანახონ, აი რას ვისაუბრეთ. ჩამოკიდებენ რა, ანუ თავებს ხო ხდები, ვინები ჩამოიღეს. ჩვეულებრივ, ანუ ტოტალიტარიზმის ხერხებია ეგენი. როგორ შეიძლება ეგ არ და ანუ თუ კრიტიკული აზროვნება გაქვს, უნდა დაინახო ბოდიში. ესე იგი არ გაქვს, თუ შენ არ იმაშვები, რა ქვია, უყურებ ამ ეფს და ვერ ხედავ, თუ ვერ ხედავ ეს რა ორგანიზაციაა, კიდე ქართულ ხალხს ძალიან ვთხოვ, რომ განასხვაონ მაგათი ორგანიზაცია და პრაიდ ფლაგი და ანუ პრაიდის დროშა, ეგრეთ წოდებული პრაიდის დროშა და მაგათი ორგანიზაცია. იმიტომ რომ ეგ პრაიდის ორგანიზაციაც ფაქტობრივად ბავშვებს ართმევენ, ხო, ეხა ცისარტყელს, რომელიც არის ბიბლიური სიმბოლო, ეს ფერადოვნება, ეს ყველაფერი ჩვენი არ არის, ეხა მაგათი. ეგენი ამ ყველაფერი უნდა გადააკეთონ. თვითონ რაც არიან ზოგადად, იმას აბრალებენ ყველას. მაგალითად, იმას რო გააბრალებენ ყველას, ვინც მაგათ წინააღმდეგ იცხოვს, რომ ფულს გიხდიან და გაყიდული ხარ, თვითონ არიან ყველა გაყიდულები და შენ გეუბნები, რომ შენ ვეღარ იმად თავდაცვაში ჩავარ და იმის მაგივრად რომ შეეწინააღმდეგო. ნუ ფსიქოლოგიური ხერხები ძალადობენ რა, ეხა რა. და ნათია, რომ დასასრულისკენ წავიდეთ და შევაჯამოთ ჩვენ გადაცემა, აი ბრძოლის რა სტრატეგიას გვთავაზობ, როგორც შენ ხა ძალიან ჩახედული ამ საკითხებში ამ ადამიანებთან ახლოს მყოფი თავის დროზე და შეიძლება ითქვას მათი იდეოლოგიის თანამგრძნობი და ამ თემის თანამგრძნობი და დღეს უკვე ხედავ რა საფრთხეების შემცველია მათი დოქტრინა, რა მიზნები აქვთ, რომ ეს მიზნები არის კაცობრიობისთვის საშიში და მათი მიზნები, აი ეს ახლოს უკვე ჩვენს ახლოს დავინახეთ უკვე და ვთქვა, აი რა შეიძლება იყოს მათი შემდგომი ნაბიჯი ამ პრაიდის შემდეგ, ეს ერთნაირ სქესიანთა ქორწინება, შემდეგ შვილის აყვანა და კიდევ ადამიანის ჩამოშლა და ფსიქიურად შეშლა. ზე ჩვენ ისაუბრე. აი, რა ბრძოლის სტრატეგიას გვთავაზობ? შენ რომელმაც აი ესეთი ვიდეო ჩაწერა და თვალები აუხილე ბევრს ალბათ. იმედია. ძალიან რთულია ეხა ამის წინააღმდეგ ბრძოლა, იმიტომ რომ მაგათ აქვთ გეგმა, რომ თელ მსოფლიოში გაბატონდნენ, ხო? და ყველანაირ ძალას ხმარობენ მაგისთვის, შეწირვასაც არეც არ ანუ ადამიანის ცხოვრება შეწირვას და ამის მაგალითი იყო ეხა ესპანეთში, მადრიდში. მადრიდში 24 წლის ჰომოსექსუალი გაწირეს. მადრიდში ბიჭი მოკლეს და გაავრცელეს ინფორმაცია, ვითომ იმიტომ მოკლეს, რომ გეიაო. და ანუ ამ ხალხის გრძნობებზე ითამაშეს, რომ უნდა დავიცვათ გეები, გეგონება მადრიდში გეებს დაასდევდნენ. კაი, რასმელო, ანუ თბილისში რო დაასდევდნენ, კაი დამაჯერე, მაგრამ მადრიდშიც გეებს დაასდევენ. ანუ და გამოიყვანეს ამდენი ხალხი, ანუ ხალხის გრძნობებზე თამაშობენ და პრობლემა ის არის, რომ ხალხის უმრავლესობა არის მართლა გულით კეთილი. და ვერ ხვდებიან, რომ შეიძლება ეგეთი ძალა არსებობდეს, რომელიც აი ეგეთ სიბინძურებს აკეთებდეს იმისთვის, რომ თავისი გაიტანოს. პრობლემა ეხა ის არის, რომ ევროკავშირი ანუ მაგას აწובה ბოლომდე, ხედავთ უნგრეთის მაგალითზე, რა დღეს შეგდებს. უნგრეთის მაგალითზე. თუმცა ორბონმა გუშინ თქვა, რომ არა, არ დავემორჩილები ევროკავშირის ზეწოლასო და მაინც არ დაუშვებ, რომ სკოლებში და ბაღებში LGBT როგორც ანუ რას ქვი? შენ მართლა ხა ადრე რო იძახდნენ ხოლმე რა, რას მახო შენ იმას თავზე? მაგაზე მეცინებოდა, იმიტომ რომ ეგ არ არის კარგი არგუმენტი. კარგი არგუმენტი ის არის, რომ ვიცი მე შენ რასაც იზავ, შენ უფლებებს წამართმე, ვიცი, საერთოდ ზოგადად ხმის ამოღების უფლებას წამართმე, სამსახურებიდან ხალს გააყრი, საჯაროდ შემარცხვენ და უკვე არცხვენენ ხალს საჯაროდ. და ანუ ეგ აი ეგ არის საკამათო აქ და არა ის, რომ შენ იმას ნუ მახო ხდები, მაგაზე არგუმენტები აქვს. რა არის ჩვენი პასუხისმგებლობა და როგორ უნდა დავუპირისპირდეთ ამ პროპაგანდას, ამ საინფორმაციო ომს, რომელიც არის წარმოებული ამ შემთხვევაში თუ ჩვენს ქვეყანაზე ვიტყვით, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის წინააღმდეგ, სად არის თითოეული ჩვენთაგან ის პასუხისმგებლობის საკითხი და რას გვთავაზობ და რას ეტყვი შენ სანატოლებს და უფრო პატარებსაც ახალთაობას? ჯერის უნდა ვთქვა, რომ აი ესენი მარტივად არ დანებდებიან, ეხა ყველანაირ ბინძურ ხელს გამოიყენებენ მართლა. ღმერთმა არ ქნას ვინმე შეწირონ, თუმცა არ გამიკვირდება ეგ და ძალიან გთხოვთ, რომ არ დაბრმავდეთ მაგათი ხრიკებით, ისე ფრთხილად უყუროთ რა, რა ვის შეიძლება აწყობდეს ის, რაც ჩანს ეხა. აი მაგაზე იფიქრეთ. და
ნუ არ დანებდებიან მარტივად. მაგიტომ ყველა მაქსიმალური თუნა აკონტროლოს თავი იმაზე, რომ სიძულვილი და რაღაც არ წამოდეს, იმიტომ რომ ქართულ ხალხს არც გეი ეზიზღება და არც ლესბიანი, ნუ ეხა როგორც ჩანდა ყოველ შემთხვევაში ამ პრაიდამდე. კი, ანუ ყოველ შემთხვევაში დაჩაგრული აქ არავინ არ იყო. შეიძლება რაღაც თქვა, მამაჩემი არის ძალიან ისეთი რაღაცნაირი, აი იმენა ქართველი ტიპი არის, კაცრიც იყო და ყველაფერი ხო ხდები ეგეთ ტიპია რა. არასდროს არ უთქვია, რომ აი დავარტყავ ეხლა, იმიტომ რომ გეია. ანუ არ ეთანხმება მათ აზრს არანაირად, მაგრამ არასდროს არ დაარტყავ. ეგეთი არის უმრავლესობა ადამიანისა. არ არის მოძალადე ქართული ადამიანი. უმრავლესობა ეგეთია. ერთი რომ გამოჩნდა, აი გაიგეთ, ნუ აი მაგას ვიძახი რა, ესეთი ტიპები, ვინც ხართ ამ ტიპების სათავეებში, რომ ძალიან მოძალადეები არიან და რაღაცები, თქვენ ცოტა ხანი იქნება და რამენაირად მაგას მიხედთ, რომ ეგ არ შეიძლება, რომ მაგათ ვათქმევინოთ, რომ ვინმე ძულს რა, ანუ სიძული არის და მე მართლა ვიძახი ხა, ვინმე თუ დაუწყო ამ ადამიანს დარტყმა, მე თვითონ გადავეფარები, მართლა ვიძახი. მაგრამ ეხლა რო გავჩუნდეთ, მაგაცე საში ორგანიზაცია არ არსებობს სოფლიოში. კანადაი დაიპყრეს, ამერიკის დაპყრობას ცდილობენ, ნაწილი დაპყრობილი ყავთ. ავსტრალია, UK, გერმანია. კიდე რა? ანუ რამდენი? ერთი მაჰმადიანებს ვერ, იმიტომ რომ პირდაპირ კლავენ ხალხს და მაჰმადიანებს ვერ უზავენ ხა მაგას. და რუსეთში კიდე პუტინის ეშინიათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისიც კლავს ვიღაცებს და ანუ ხო ხდები რა, დანარჩენი ევროპაში დანარჩენი. აი როგორ არ გავჩუმდეთ ნათია, როდესაც მედია მაგათია და აი რა უნდა გავაკეთოთ, სად არ გავჩუმდეთ? მედია მაგათია, ხალხს არ უნდა დავიწყდეს, რომ ჩვენ ვართ მეტნი. ბევრად თან, მილიონებით მეტნი ვართ. ეგენი არიან, ეგენი გულისხმობ მით უმეტეს სათავეში ვინც არიან, კაცო, მაგის აჯენდას ვინც აკეთებს და ვისაც გაყავს, ეგენი არიან მაქსიმუმ 1000. დრავი. შეიძლება ვწდებოდი, მაგრამ რამდენი არიან და საქართველოში რამდენი ვართ, ვისაც ეგ არ გვინდა. თუ და ვიღაცებს შეიძლება ეგონოთ, რომ ახლა აი ნათია მიცის რაღაცები და რა მაგარია, რომ მადლობებს მიხდნენ, რა მაგარია, რომ გამოჩნდი თუ რაღაც ეგეთი და მე კი არ გამოჩნდი, თქვენც უნდა გამოჩნდეთ. ანუ შენ თუ არ გამოჩნდე, შენ თუ არ აიღე, ამოიღე ხმა ახლა, ჩათვალე, რომ ანუ თავისუფლებას პირდაპირ აი ესე აძლევ რა, ეს პირდაპირ აჰა ეს იაძლევ თავისუფ შენ თავისუფლებას. ანუ არ უნდა დაუშვათ პრეცედენტი, მოძრაობის თავისუფლებას და ასე შემდეგ. არ უნდა დაუშვათ, არც მაგათი გავლა არ უნდა დაუშვათ. რუსთავ, ეგ ნიშნავს უკვე თავის დახრას, მაგათი ორგანიზაციის მიმართ. ეგ დაცვა, არავის დაცვისთვის არ არის, არ მოტყუდეთ არავინ. მაგათი ორგანიზაციის მაქსიმალურად შესავიწროებელი გზები გვაქვს რამენაირად მოსახერხებელი კანონიერად. კანონიერად ეხა ამისთვის თან ხალხმა თავისი აზრები უნდა დააფიქსიროს ონლაინ. აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ომი არის ონლაინ. ანუ სოციალური ქსელი ეხა ყველას გვაქვს და ყველა შეგვიძლია, მაგრამ ცუდი ის არის, რომ სოციალურ ქსელშიც ბლოკავენ იმას, რომ მათთვის არის მიუღებელი. ბლოკავენ, მაგრამ ნუ თან ეში ის რა ქვია, ბულინგებენ. ანუ იცი რა არის, ეხა თუ შეგეშინდება შენ რო გოიმი გამოჩდები, იმიტომ რომ ამათ არ დაუჭერ მხარს. სხვა შენ ვიდეო ბევრს მისცა ბიძგი, რომ გამოხატოს ღია და აშკარად თავისი ფიქრი თუ განწყობა, ანუ ზოგს მართლა გონია, რომ ვიღაცა დაჩაგრავს და ვიღაცა იტყვის მაგაზე, რომ ნელია და ჩამორჩენილია და ამის გამო ჩუმდება და ანუ შენი ვიდეოთი ბევრს მიეცი სტიმული, რომ აი ესე ხმამაღლა დააფიქსიროს თავისი. და ანუ არ დაგავიწყდეთ რა, რომ მართლა ბოლშევიკებიც ეგრე მოვიდნენ, რომ ანუ ბევრს აფიქრებინეს, რომ ისინი იყვნენ გოიმები და დააშინეს და დაცინეს და ასე შემდეგ. ეხა მე წავიკითხავ ნათია შენი ნებართვით, ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის 111 მუხლებს. აი რას რა წერია მეორე პუნქტებში ამ მუხლების? გამოხატვის თავისუფლება, ამ თავისუფლებათა განხორციელება, რამდენადაც ის განუყოფელია შესაბამისი ვალდებულებისა და პასუხისგებლობისაგან, შეიძლება დაექვემდებაროს ისეთ წესებს, პირობებს, შეზღუდვებს ან სანქციებს, რომლებიც გათვალისწინებულია კანონით და აუცილებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში ეროვნული უშიშროების, ტერიტორიული მთლიანობის ან საზოგადოებრივი უსაფრთხოების ინტერესებისათვის. უწესრიგობისა თუ დანაშაულის აღსაკვეთად, ჯანმრთელობის ან მორალის დაცვის მიზნით. სხვათა რეპუტაციის ან უფლებების დასაცავად, საიდუმლოდ მიღებული ინფორმაციის გამჟღავნების თავიდან ასაცილებლად ან სასამართლო ხელისუფლების ავტორიტეტისა და მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად. და ხა მე-11 მუხლის მეორე პუნქტი. დაუშვებელია რაიმე შეზღუდვის დაწესება ამ უფლებათა
ამ უფლებათა განხორციელებაზე, გარდა ისეთი შემთხვევებისა, რომელიც გათვალისწინებულია კანონით და აუცილებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში ეროვნული უშიშროების ან საზოგადოებრივი უსაფრთხოების ინტერესებისათვის, უწესრიგობის ან დანაშაულის აღსაკვეთად, ჯანმრთელობისა თუ მორალის ან სხვათა უფლებათა და თავისუფლებათა დასაცავად. ეს მუხლი ხელს არ უშლის სახელმწიფოს დააწესოს კანონიერი შეზღუდვები ამ უფლებათა განხორციელებაზე შეერაღებული ძალების პოლიციის ან სახელმწიფო ადმინისტრაციის წარმომადგენლების მიმართ. აი, რას გვეუბნება, ესე იგი, ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, რომ თუ კი, თქვათ, გარკვეული ღონისძიება, ეწინააღმდეგება მოსახლეობის უმრავლესობის მორალს, ან ქმნის, თქვათ, უსაფრთხოებისთვის წარმოადგენს საფრთხეს და ან ზოგის ჯანმრთელობისთვის, ამ შემთხვევაში აქვს უფლებამოსილება სახელმწიფოს მთავრობას, რომ აღკვეთოს ასეთი ღონისძიება. ეს წერია ევროპულ კონვენციაში. ნათია, მაინც აი რომ დავასრულოთ, დასასრულოთ, კიდე მინდა რაზე გავამახვილო ყურადღება. ბევრი ვიდეო ვნახე შენი და ძალიან ისეთ აქტუალურ საკითხებს ეხმიანები, სხვადასხვა საკითხებზე საუბრობ და სოფლიო ტრენდების განსხვავებულ ხედვას გვთავაზობ. კანონები აქვს დაწერილი, ერთ მაღაზა მინდა ვთქვი, კანონები აქვს დაწერილი ჩვეულებრივი ლაბირინთები, რომ ვერ გამოძრე. ლაბირინთები. ხო, თუმცა აქ მე რაც წავიკითხე, აქ წერია ეხა გარკვევით, რომ თუ კი ეს ღონისძიება, ანუ დაგეგმილი რაიმე აქცია ეწინააღმდეგება მორალს უმრავლესობის, ამ შემთხვევაში აქვს უფლება, რომ აღკვეთოს ხელისუფლება. არა, ეგ ხომ არ მაგათ კანონებზე ვიცახდი, ის ანტიდისკრიმინაციულ რო შემოიღეს. კი, ეგ არ ჩვეულებრივი მეიზი, რომ ანუ თული რომ კანონმდებლობაში უნდა შევიდეს ეხა ცვლილება, ხო? რომ ანუ სამწუხაროა ის, ხო, რაღაცა ცვლილება უნდა შევიდეს, რომ მაგათი მეიზია ეს რო აქ დახლა რთული კანონები იმაში, აი ეგ რო ცოტა შეავიწროვოს იმაში ხალხს მართლა რაც უნდა და არა მაგათ, ანუ რაღაცა ორგანიზაცია შემოთრეულს მართლა იმიტან, რა ქვია, უცხოეთიდან იმას რა უნდა. ის უცხოეთი უნდა კიდე გამოიკვლიო რა არის რეალურად, რო არის ფიქრო, რომ ეგ არის ნათელი წერტილი. ხო, და ანუ ამის თვის უნდა გქონდეს კრიტიკული აზროვნება და ნუ შენ საუბრობ ახალ მსოფლიო წესრიგზე ერთ-ერთ ჩვენს ვიდეოში და იქ ასევე საუბრობ თქვა კონსპირაციების თეორია. სხვა თემა არის, ეხა სხვა გადაცემის თემა, მაგრამ მაინც აი ლგბტ იდეოლოგიის ადგილი სად არის აქ, აი ამ ახალ მსოფლიო წესრიგში და მათი როლი როგორია? აი ამაზე როგორ საუბრო? შენი ხედვით შეიძლება გაიმარო მაგათი ადგილი სად არის? ანუ აი ამ ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნაში რა ადგილი, რა როლი უკავია ამ მოძრაობას და ორგანიზაციას? ოკეი. ანუ ეგენი მარტო არ არიან, რა თქმა უნდა. ეგ არის, ანუ LGBT თუ LGBT რაც კიდე დაარქვი, ეგ ორგანიზაცია. მე პრაიდ ჩვენ ახლა გამოგვაცხადებენ ჰომოფობებად და რატო? ანუ ხდები ესე ხო არის ბულინგი? მე თუ ჩემი აზრი მაქვს რა, ჰომოფობია. არა, არა. მე ორგანიზაციის განაღვის უფლებას მართმე? ანუ გეი განაღვე ვინმე? არა. ორგანიზაციის განაღვის უფლებას არ გაძლევენ, ხდები? What? ანუ ეგ არის, ხო, როგორ მართავენ, ხარ რა წარმოვიდგინე, ადამიანი დგას აქ და ურტყავენ ყველა მხრიდან. ეხა ესე. LGBT, BLM, ეგ არის რასაზე, ანუ კანის ფერზე რო ეუბნებიან რაღაცებს. ფემინიზმი, აი gender პრობლემები, რო აი ქალები და ჩაგრულები არიან. ის რა ქვია, ქალებისთვის მეც ვიბრძოდი საქართველოში, ხო, მართლა ანუ რაც საჭირო იყო ისეთ რაღაცებში, სანამ მეგონა რომ ქალებისთვის იბრძოდნენ ეგენი. მერე ის რა ქვია, კიდე რა გლობალურ დათბობაზე ტრანსაქტივისტები, ტრანსაქტივისტები და ეხლა გრეტა რო გამოიყვანეს კიდე ტუნბერგი, ცნობილი შვედი ბავშვი, კი. ბავშვი გამოიყვანეს და აქ ალაპარაკეს რომ how dare you. და თან როგორი იმითი რა ქვია, გამოთქვი თეატრალურად how dare you და მსოფლიოს უმრავლესობა უკვე ისეთ დაბრმებულია, ვერ ხედავს ამ ბავშვს fake ამბავს, ანუ ეგ არის გაწერილი, მშობელმა გაწორთნა საწყალი, პროსტა მართლა გააგდეს სალანძღავად ამდენი ხალხის მილიონების სალანძღავად და არა მარტო, ნუ შესაძლებლათაც, მაგრამ ხო შეიძლება რომ მიხვდე რომ ესეთი პატარა ბავში რო არის, რომ არ უნდა გააგდო, მაგრამ ნო, არა ინტერესს, მაგრამ გეუბნე მორალი როცა არა გაქვს, ყველა ხერხს გამოიყენებ და ეგ მაგ ორგანიზაციებს მორალი არ აქვს, არა ინტერესს. ხო და მოკლედ ადამიანს ესე ხო და როგორ ურტყავენ რა? რა ჭირდებათ? იცი როგორც კომუნისტებს ჰქონდათ, რომ reason for prison pretty much. ანუ მიზეზი იმისთვის, რომ დაგაპატიმრონ. მიზეზი რომ დაგაპატიმრონ.
მაგისთვის შექმნეს ბერკეტები, აი ეს მთლიანი ამ მანქანით. Შენ ან რასისტი ხარ, ან ჰომოფობი ხარ, ან ქალმოძული ხარ, ან კიდე კლიმატურცვლილებებზე დედამიწა არ განაღლებს რა, ეგეთი ბოროტი ხარ დედამიწას არ განაღლებს. ანუ ხდები ეს მთლიანი შეუქმნეს ვაკუუმი, მე იმისინი შექმნეს, რა ქვია, ეს კანონებს შეიტანეს ისეთი, კანადაში ხა ისეთი კანონები შეიტანეს, რომ მოუნდეთ, არ არსებობს, რომ დამნაშავე არ იყო. ერთ-ერთი კანონი არის C36 თუ რაღაცა არის, წარსულში ოდესმე რამე თუ დაგიპოსტავს, მაშინაც შეიძლება დამნაშავე იყო. ხდები, ანუ ამის გამო შეიძლება დაგაპატიმრონ, დეპრესიები აწარმოო. დაგაპატიმრონ, ეხა მაგაზე ჯერ არ აპატიმრებენ, მაგრამ ხო ხდები, სადაც მიდის ეგ, ეხა მაგას. შეიძლება სამსახურიდან გაუშვან, ესეც ხო ის არის, რეპრესიის ერთ-ერთი. სამსახურიდან აუცილებლად გაუშვან. ანუ გადახვალ 7 წლის წინ, შენ იმაზე რა ქვია, Twitter-ზე ან სადმე მოიძებენ რაღაცას და გაგაუქმებ. სხვათაშორის მაგალითია, მაგის ერთ-ერთი სპორტსმენი იყო ვიღაცა, ფეხბურთელი იყო თუ ვინ იყო, აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რაღაცაში გაიმარჯვა, ამბიც მაგრა უხარო და უნდა სელებრეით და უნდა გახარებოდა და ნუ აღენიშნა ეს რაღაცა გამარჯვება და ამოუქეკეს. რაღაცა წლების წინ, რაღაცა ნათქვამი. აღარ მახსოვს, აი რაღაც პარალელებს ახლა გისმენ და თან პარალელებს ვავლებ და ჩვენთანაც არის უკვე ეს ტენდენცია, რომ ადამიანებს რაღაცა 20 წლის წინ და 25 წლის წინ რაღაცა დაწერილს თუ ნათქვამს, ეს ზოგადად ბინძური მოთამაშეების ხერხი არის, ნებისმიერ დროს მარტო ეხა 2021-ში კი არა, ეგ თელებს დედამისის არსებობის პერიოდში იქნებოდა ეგ. და ბოლოს რო შევაფასოთ ახლა და შევაჯამოთ უფრო სწორად ჩვენი საუბარი, აი სად ვართ დღეს, ახლა ეს შეკითხვა დაგისმა, რა აი ბოლოსკენაც მინდა რომ კიდე გაიმეორო და აი რა შეფასებას მისცემ იმ რეალობას, რაც ახლა საქართველოში არის. ახლა ჩვენ ნახეთ 5 ივლისს რაც მოხდა და მთელმა ერმა, ნუ უმრავლესობამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდი იყო, ხო, ის ფაქტი რომ ის ცუდი იყო, გამოჩნდა მარტო ჩხუბი გამოჩნდა, მარტო ცემა გამოჩნდა, როცა მართლა ათასობით ადამიანი იდგა იქ და წირვას უსმენდა. ხო, მაგრამ ეს ხო მედია მუშაობს ასე. ამაზე ხო ვისაუბროთ, პროპაგანდის მანქანა როგორ მუშაობს და ამ შემთხვევაში პარაკლისი იყო მშვიდობიანი, მშვიდობისთვის იყო ლოცვა აღვლენილი და იქ აბსოლუტურად ძალიან. მე ისეთი კაი განწყობა იყო, სანამ ნუ ვიღაცა ჟურნალს არ გაიგნა, ანუ ის რომ დავინახე და мама უმისდევდა, იცავდა ვიღაცას მართლა. ხო და ნუ ეხა ჩვენი სარწმუნოებისთვის, მართლმადიდებლობისთვის არის ცოდვა ჰომოსექსუალიზმი და ვალდებულია, ეკლესია ვალდებულია რომ ეს ამხილოს და ამასაც აკეთებს სასულიერო. ჯერ ერთი მეც ვამხე. ჩემ გეიმეგორს უთხარი, ანუ მე ადამიანს არ განიკითხავს ეკლესია, რა და ადამიანს აბსოლუტურად აგრესია ადამიანის მიმართ არ არის, არის მხოლოდ ცოდვის მიმართ. ცოდვა ძულს ხო რა, ანუ ეკლესიას და ცოდვას ამხელს, მაგრამ არა ადამიანი. ადამიანს პირიქით იწყნარებს და მით უმეტეს მონანულ ადამიანს და ცოდვილზე კიდე უფრო მეტად ლოცულობს სასულიერო პირი, ეს ვიცით ყველა. ნუ შენ რო ეხა უთხრა სიტყვაზე რა, შენ საყვარელ ადამიანს, შენ რო იცი რა სიტყვაზე, შენ მართლა გჯერა ღმერთს რა, ჩათვალე რო გჯერა, ხო? Let's say. თუ შენ გჯერა ღმერთს და იცი რომ ეს ცოდვა არის რა, შენ რო შენ მეგობარს არ უთხრა რომ ეს ცოდვა არის, თუ ანუ მაშინ მავნებელი ხო? ყოველ შემთხვევაში თუ გკითხავს რა, მართლა მოახვიე შენ აზრი თავზე კი არა, თუ გკითხავს ის რომ რა აზრის ხარ ამაზე რა, თუ გკითხავს და არ უთხარი რომ ცოდო არის, მაშინ შენ ამას წირავ ჩაულებრივად. მე ხა ჩემი მეგობრები ძალიან მიყვარს, მაგრამ თუ მკითხავენ მაგას ვეტყვი და ანუ მაგას არ დავმალავ რომ ეგეგრეა, მაგრამ ანუ არ განვიკითხავ იმ ხრო რომ მე ვარ მაგაზე მეტი ცოდული შეიძლება, ანუ რა შუაშია ეგ, მე ვერ განვიკითხავ, მაგრამ განკითხვაზე არა, პროსა ხო უნდა თქვა, რა არის სიმართლე და სიმართლე კიდე ეგ არის. და მოკლედ ახლა შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და ჩვენ როგორც გვითჩია, ყველამ უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი. ხო, ეს არის ახლა მნიშვნელოვანი, რომ არ შეგვეშინდეს. ეხლა მართლა ისეთი დრო არის, გადამწყვეტი მომენტია რა, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ უკვე ისე არიან შემოსული, რომ აი ეს პარადი რო ჩაეტარებინათ, ალბათ всё უკვე. მართლა, სოფლიოში ისეთი რაღაცები ხდება, რომ ალბათ ეს იქნებოდა всё ჩვენთვის. ანუ გადამტეხი მომენტი. ამ გონია რომ გავიმარჯვეთ ქართველი ხალხის ნებ. გავიმარჯვეთ არა ის. ნო. დეგენი ეხა დაიწყებენ კიდე უფრო შემოტევს. უნგრეთს რა დღეში აგდებენ თქო მაგას ამბრა. ევროკავშირს ვერ შეეწინააღმდეგები ეგ მარტივად, მაგრამ ხალხის ყველა ერთად თუ დადგება უნდა შევეწინააღმდეგოთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად როგორც ვიცახი, ან რაღაცა კანონიერად ჩავავიწროვოთ მათი ეს ფართო მცნებები, რას ნიშნავს ჰომოფობია. სიტყვაზე რა, ან რის მიხედვით აპატიმრებ ადამიანს ან
აი ეს მამაები რო არ დააპატიმრო 16 წლის და 15 წლის ბავშვო სქესის გადაკეთება უნდა მაგის გამო? ხსები? ანუ ანუ ერთად და ბავშვები რო არ ჩამოართვან კიდე მშობლებს მაგის გამო. მაგას ჩვენი აზრის ღიად გამოხატვა არის ახლა აუცილებლად ეხა უნდა დავივიწყოთ. მართლა ყველა არ მაინტერესებს რომელი ტელევიზიაც მიმიწოს წავალ. რომელი პარტიასაც მოუნდება ჩემთან დალაპარაკება, დაველაპარაკები. სულ არ მაინტერესებს პოლიტიკურად ვინ ხარ, ამათ წინააღმდეგ თუ ხარ, ერთად უნდა დავდგეთ. ეხა ამ წუთას და მერე დავიშალოთ ისე და გადავწყვიტოთ მერე რაღაცები ესენი შევაჩეროთ ეხა. მართლა ეხა თუ არ შევაჩერეთ ჩათვალე რომ აძლევ თავისუფლებას ესე მართლა შენი ხელით ლანგარზე და გუშინ ვიღაცა შემხდა ვინც ჩემი ვიდეო ნახა და ის მეკითხებოდა მოგების უფლება გააქო? რას ნიშნავს? ანუ ამათ რო დაამარცხებს რა ამათ დავამარცხებთ ქართველები როგორ მოვერევითო რა იმ ხელა უნგრეთი ცდილობს და ასე. ან გასაგები ანუ აი ხელას ეწოლა არის. მოგების გჯერაო? რო ანუ ჯერს ერთი რო არ გჯერდეს ვერაფერს ვერ მოიგებ. რა თქმა უნდა მჭერა. იმიტომ რომ ქართული ხალხის უმრავლესობა მაკეტკენა ოღონდ უნდა ერთად დავდგეთ. და მეორე ის არის რომ სიტყვაზე არ მჭერა მოგების. რა არ ვებრძოლ და ისე მივცე ლანგარზე თავისუფლება რას მელაპარაკები. ანუ უნდა ვიბრძოლოთ და ერთად დავდგეთ. დიდი მადლობა ნათია. დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს რომ სხვა დროსაც იქნები ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ კიდევ სხვა აქტუალურ საკითხებზე. ცნობილი ბლოგერი ნათია ქოლუსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.